1806 წლის 15 ოქტომბერს რუსეთის იმპერიამ ბაქოს სახანო გააუქმა. ბაქოს სახანო დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებობდა და ხშირად ომობდა მეზობელ ირანთან. სპარსელების დაუთავებელმა ლაშქრობებმა ბაქოს ხანი იძულებული გახადა და რუსეთისთვის დახმარება ეთხოვა. რითაც საბედის წერო შეცდომა დაუშვა. რუსეთმა ბაქოს სახანოში ჯარი ჩააყენა. ძალიან მალე კი რუსებმა ბაქოს ხანი ტახტიდან ჩამოაგდეს და მისი სამეფო რუსეთის იმპერატორის კუთვნილებად გამოაცხადეს. ბაქოს სახანომ დამოუკიდებლობა დაკარგა და რუსეთის ვრცელი იმპერიის ერთ-ერთ კოლონიად იქცა. შეიძლება ვთქვათ, რომ ცოტა ხნით ადრე 1801 წელს რუსეთმა ქართლ-კახეთის სამეფო გააუქმა.